მოგესალმებით, ვიტ დღეს 25 დეკემბერია, უყურებთ კურიერს 12 საათზე. ახალ ამბებს გააგაცნობთ ბექა პატურაშვილი. ფინანსური დავა და ორი ადამიანის განზრახ მკვლელობა დამამძიმებელ გარემოებებში. პოლიციამ 35 წლის მამაკაცი დააკავა, რომელმაც 5 დღის წინ თბილისში ცოლ-ქმარი დახოცა. შემდეგ კი კვალის დაფარვის მიზნით ცხედრები მკვლობის ადგილთან ახლოს დამარხა. ცხედრები ახლა ფასანაურში არის გადასვენებული, სადაც მოკული ქალის საცხოვრებელი ადგილი იყო, რაც შეეხება მეორე მსხვერპლს მამაკაცის საქართველოს მოქალაქე არ არის. რა იყო დავის მიზეზი, ვინ არის დამნაშავე, ვინც დააკავეს და რა ეტაპზე ახლა გამოძიება? თამარ თათარაშვილი ჩაგორთვება თემის დეტალებით. ბექა, დაკავებული არის 35 წლის მამაკაცი, ის არ არის საქართველოს მოქალაქე. სამართალდამცველებმა ის დააკავეს რამდენიმე დღიანი საგამოძიებო და სამძებრო ღონისძიებების შედეგად. კურიერი უკვე იმყოფება ფასანაურში. ჩვენ დღეს ვესაუბრეთ გარდაცვლილების ოჯახის წევრებს, მათ მშობლებს, რომლებიც გვიყვებიან ამ დანაშაულის მოტივზე და მიზეზებზე. მაგალითად, გარდაცვლილი 37 წლის ქალის მამა კურიერთან საუბარში აცხადებს, რომ მისი შვილი მის მეუღლესთან ერთად, რომელიც არ არის ასევე საქართველოს მოქალაქე, ცხოვრობდა თბილისში და მათ გადაწყვიტეს, რომ შეეძინათ ავტომობილი. ამ საკითხთან დაკავშირებით მათ ჰქონდათ მოლაპარაკება 35 წლის პირთა, რომელმაც ჩაიდინა ეს დანაშაული, გადაუხადეს წინასწარ თანხა, თუმცა როგორც აღმოჩნდა, საბოლოოდ სწორედ ეს დანაშაულიც ფინანსურ დავას უკავშირდება. ამის შემდეგ 35 წლის დაკავებულმა მამაკაცმა გარდაცვლილ ცოლ-ქმარს არ მიუყვანა ეს ავტომობილი, არც თანხა არ დაუბრუნებია უკან და სწორედ შელაპარაკება მოხდა ამ ნიადაგზე. ამ საკითხთან დაკავშირებით და ცნობილია ოფიციალური ვერსიით, რომ 35 წლის დაკავებულმა ცივი იარაღით მიაყენა რამდენიმე ჭრილობა ორივე მათგანს. საუბარი არის ცოლ-ქმარზე და შემდგომ კვალის დაფარვის მიზნით მათი სხეულები ორმოში გადამალა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. ოჯახის წევრებს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ ჰქონდათ, ოდნავ მოგვიანებით შეიტყვეს გარდაცვლილების საკითხთან დაკავშირებით და უკვე საგამოძიებო მოქმედებების შედეგად სამართალდამცველებმა გარდაცვლილ ცოლ-ქმრის გვამს თბილისში მიაკვლიეს. რაღაც მანქანები საქმეზე იყო უფრო დაკავებული, მე მგონი, და თან რაღაც ლექციებს კითხულობდა, მგონი, ინგლისურ ენაზე. მაგ ინდოელები, ინდოელი იყო ეს ბიჭი. ნა დღეებში შეხვედრია და რა იყო, აბა არცერთი აღარაა, თუ ხალხი და რა უნდა გავიგოთ. თანხის მიტანისა. თანხი ეტყობა, თანხაც მიუტანა რა და მერე სავარაუდოდ თანხის შემდეგ დახოცა. ფულის გულისთვის რა, თან მანქანის ყიდვა უნდა და მანქანის ყიდვა უნდა და ფული გადაახდენეს, თუნდა მიეტანა და მოატყუ ეს ეტყობა რა, როგორც გავიგო. აი ყვანეს და დახოცეს და ჩაყარეს ორმოში და აყარეს ქვები. გამოძიება კი გრძელდება. როგორც უკვე აღნიშნეთ, სამართალდამცველებმა საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დააკავეს 35 წლის მამაკაცი, ის არ არის საქართველოს მოქალაქე, ის არის უკვე დაკავებული. სავარაუდოდ მოხდება უკვე ოფიციალურად ბრალის წარდგენის ოფიციალური ნაწილიც და სავარაუდოდ არ ჯერჯერობით უცნობი არის ეს მამაკაცი აღიარებს თუ არა ბრალს. გამოძიება კი გრძელდება დამამძიმებელ გარემოებაში განზრახ მკვლელობის მუხლით, რაც ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 16 დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მადლობა, თამარ თათარაშვილი გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში მკვლელობის დეტალებით. გახსნილია ორი დღის წინ თბილისში ჯავის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობაც. პოლიციამ 58 წლის მამაკაცი დააკავა, გამოძიება 108 განზრახ მკვლელობის მუხლით გრძელდება. ბრალდებულმა მსხვერპლს, რომელიც დღის საათებში ქუჩაზე ველოსიპედით გადაადგილდებოდა, ცეცხლსასროლი იარაღიდან ესროლა. 50 წლის მამაკაცი ადგილზე დაიღუპა. მიხეილ სააკაშვილის ოჯახი და მისი უფლებადამცველები სასამართლო პროცესების დაჩქარებას მოითხოვენ და სურთ, რომ მოსამართლემ სასჯელის გადავადებასთან დაკავშირებით შუამდგომლობა, რაც შეიძლება მოკლევადებში განიხილოს. ამის შესახებ დღეს კიდევ ერთხელ ვისაუბრეს კლინიკა ვივამედთან, სადაც ყოფილი პრეზიდენტი უკვე მოინახულეს გიული ალასანიამ და ადვოკატმა შალვა ხაჭაპურიძემ. მდგომარეობა მძიმე და მე მიხდება სამწუხაროდ სულ ერთი იგივეს გამეორება, რომ რა თქმა უნდა ძალიან სასწრაფოა, იმიტომ რომ ყოველი საათი ძვირფასია ჩვენთვის და არ ვიცი, მე არ მომეწონა რა თქმა უნდა ესეთი გადადება, იმიტომ რომ როცა არის განსაკუთრებული შემთხვევა, მე მგონია, რომ ყველა შეუძლია ცოტა მითუმეტეს ახალი წელი მოდის უკვე და მე საერთოდ მკვდარი დღეები იწყება ამ საქმისთვის. ვამბობ თორე ისე ძალიანაც ცოცხალი დღეებია, ახალი წელია კი ბატონო, მაგრამ რითი ვაბიჯებთ ამ ახალ წელს?
აი იმით რომ ეს ადამიანი ყავს სიხეში და ესეთ მდგომარეობაში. უკვე მე-11 დღეა დეპუტატი ანა წითლიძე მიხელ სააკაშვილის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანის მოთხოვნით ჩიმშილობს. ექიმების არაერთი მოწოდების მიუხედავად ის პროტესტის მძიმე ფორმით გამოხატვას არწყვეტს და კიდევ ერთხელ მოუწოდებს მთავრობას, ასევე პრეზიდენტს, რომ სააკაშვილთან დაკავშირებით პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღონ. ჩიმშილობის მე-11 დღეს მე მინდა ისევ მიმართო ხელისუფლებას და ყველას ვისაც შეუძლია გადარჩინონ ადამიანის სიცოცხლე. გადაიყვანონ პრეზიდენტ სააკაშვილი სამკურნალოდ. მე არ ვაპირებ პროტესტის შეწყვეტას, ვაგრძელებ და ვარ მხნედ. ჰემოდინამიკური მაჩვენებლები შედარებით სტაბილურია, თუმცა აღენიშნება მკვეთრად გამოხატული ჰიპოტენზია. გლუკოზას სისხლში ამაჩვენებლები დღეს ნორმალურია და არავითარ საფრთხეს არ წარმოადგენს, მაგრამ ეს იმიტომ, რომ გუშინ ჩაუტარეთ ორი ინტრავენური ინფუზია და მოხდა ორგანიზმის შევსება მეტნაკლებად. გადავინაცვლოთ უკრაინაში, სადაც უკვე 305 დღეა სრულ მასშტაბიანი ომი მიმდინარეობს. შობის დღესასწაული აფეთქებების ფონზე გათენდა. რუსეთის არმია განაგრძობს მშვიდობიან მოქალაქეებზე თავდასხმებს ხერსონში. დაღუპულთა რაოდენობა 1000-მდე გაიზარდა საოკუპაციო ძალებმა. ღამით დონეცკის ოლქიც დაბომბეს, არის მსხვერპლი. იერიში მიიტანეს სუმზეც. დანგრეულია რამდენიმე შენობა. ფრონტის ხაზის მთავარ მიმართულებებად კი ისევ ბახმუტი, ლიმანი და ავდეევკა რჩება, სადაც რუს და უკრაინელ სამხედროებს შორის ახლა მძიმე ბრძოლები მიმდინარეობს. რა ხდება ომის დაწყებიდან 305 დღეს ფრონტის ხაზზე და უკრაინის მთელ ტერიტორიაზე? დეტალებით უკვე ლიკა ალელიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბექა, ამ წუთებში უკრაინაში მყოფ ყველა მოქალაქეს მოუწოდებენ, რომ ჩავიდნენ თავშესაფრებში, რადგან ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე არის გამოცხადებული განგაშის სიგნალი. საჰაერო თავდასხმის საფრთხეა გამოცხადებული, როგორც გითხარით და როგორც ხელისუფლებაში ამბობენ, აცხადებენ, სწორედ ასე ულოცავს შობის დღესასწაულს რუსეთი უკრაინას. რაც შეეხება ფრონტის ხაზს, ფრონტის ხაზზე ყველაზე მთავარი მიმართულება ისევ რჩება ქალაქი ბახმუტი, სადაც მებრძოლები მიმდინარეობს. პარალელურად რუსეთის საოკუპაციო ძალები განაგრძობენ უკრაინის ტერიტორიაზე სხვადასხვა ქალაქებში მშვიდობიანი მოქალაქეების საცხოვრებელ კორპუსებზე თავდასხმას. ბოლო თავდასხმის შედეგად ხერსონში დაღუპულთა რიცხვი გაიზარდა, ასევე გუშინ ღამით დაიბომბა როგორც სუმის ოლქი, ასევე ხარკოვის ოლქი და დონეცკის ოლქში კი დაბომბვა რუსეთის ბოლო თავდასხმას მშვიდობიან მოქალაქეებში ისევ მსხვერპლი მოყვა. გენერალურ მასშტაბმა გავრცელა განახლებული ინფორმაცია და როგორც უკრაინის გენერალურ შტაბში აცხადებენ, ბოლო 24 საათის განმავლობაში საოკუპაციო ძალებმა 100-მდე იერიში მიიტანეს უკრაინის ტერიტორიაზე და ამ იერიშების დიდი ნაწილი სწორედ მიმართული იყო მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ. რაც შეეხება თავად უკრაინელი სამხედროების პოზიციებს, გენერალური შტაბის ინფორმაციით უკრაინის არმია განაგრძობს კონტრშეტევებს. გასული დღის განმავლობაში მტერმა 100-მდე სარაკეტო იერიში მიიტანა უკრაინის ტერიტორიაზე. ხერსონში სამოქალაქო ობიექტებზე თავდასხმას მსხვერპლი მოყვა მშვიდობიან მოქალაქეებში. დაზიანებულია ინფრასტრუქტურა. ბახმუტის მიმართულებით ოკუპანტებმა იერიშები დასახლებებზე მიიტანეს. ოკუპანტების ძალისხმევა მიმართულია ლიმანის, ბახმუტისა და ავდივას რაიონში შეტევითი ოპერაციების წარმოებაზე. მტერი კუპიანის მიმართულებით ტაქტიკური პოზიციების გაუმჯობესებას არწყვეტს. უკრაინის თავდაცვის ძალებმა რამდენიმე მიმართულებით მოიგერიეს მტრის იერიშები. გასული დღის განმავლობაში ჩვენმა თვითფრინავებმა იერიში მიიტანეს 4 ადგილზე, სადაც დამპყრობლები იყვნენ კონცენტრირებული. მტერი განიცდის დანაკარგებს როგორც ტექნიკის, ისე ადამიანური რესურსის თვალსაზრისით. რუსეთის დანაკარგებთან დაკავშირებით განახლებული ინფორმაცია ისევ გავრცელა უკრაინის გენერალურ მასშტაბმა. უწყების ინფორმაციით ომის დაწყებიდან დღემდე დაახლოებით 102050 რუსი სამხედრო არის ლიკვიდირებული უკრაინის ტერიტორიაზე. მადლობა, ბოლო ცნობები უკრაინის შესახებ, ომის მიმდინარეობის შესახებ ლიკა ალელიშვილმა გაგვაცნო.
ახლა პუტინი ისეთივე მდგომარეობაშია, როგორშიც ჰიტლერი 1943 წელს იყო. მაშინ დიქტატორს ომი უკვე წაგებული ჰქონდა, თუმცა ის კიდევ 2 წელს გაგრძელდა. ამის შესახებ ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტმა განაცხადა. ფრანს ტიმერმანის თქმით, სანქციებს დიდი ეფექტი აქვს, ომის საწარმოებლად კი დიდი თანხებია საჭირო და პუტინმა უკვე წააგო. როგორც ტიმერმანი ამბობს, პუტინი შეცდა უკრაინელების მედეგობასთან დაკავშირებით. ახლა ვერავინ ბედავს მისთვის სიმართლის თქმას, მათ შორის რუსული ჯარის მდგომარეობის შესახებ, რომელიც კორუმპირებულმა ოფიცრებმა დააქციეს. რუსეთმა შეიძლება კურსი შეიცვალოს, როდესაც მიხვდება, რომ დასავლეთი უკან არ დაიხევს, იმის მიუხედავად, თუ რა ხდება ბრძოლის ველზე, ნათქვამია განცხადებაში. უკრაინის მოქალაქეებს ზელენსკი მშობა ემოციური ვიდეო მიმართვით მიულოცა და ერთმანეთის თანადგომისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. ჩვენ დაველოდებით სასწაულს, ჩვენ არ დაველოდებით სასწაულს, ჩვენ თვითონ ქმნით მას, აცხადებს უკრაინის პრეზიდენტი. ასევე ამბობს, რომ ბოროტების იარაღი არ არის ისეთი ძლიერი, როგორიც ღვთისგან მოძებული ჯავშანი და მას ჯერა რომ ცრემლებს სიხარული ჩაანაცვლებს. Предзначают Рождество Христово. Самцухаро цельс ყველა დღესასწაულს მწარე გემო აქვს. შეიძლება სხვაგვარად ვიგზნოთ შობის ტრადიციული სული. საოჯახო სუფრაზე ვახშამი შესაძლოა ისეთი გემრიელი და თბილი არ იყოს. ირგვლივ შესაძლოა ცარიელი სკამები იყოს. ჩვენი სახლები და ქუჩები შესაძლოა არ იყოს ისეთი ნათელი და საშობაო ზარები. არც ისე ხმამაღალი და შთამაგონებელი იყოს. საჰაერო განგაში სროლებისა და აფეთქებების ხმების გამო. ბოროტებას არ აქვს იმაზე ძლიერი იარაღი ვიდრე ღვთის მიერ ჩვენთვის ბოძებული ჯავშანია. ბოროტება უტევს ამ ჯავშანს, როგორც ქვის კედელს. ეს არაერთხელ გვინახავს. ომის დასაწყისში გაუძელით. გადავიტანეთ თავდასხმები, მუქარები, ბირთვული შანტაჟი, ტერორი, სარაკეტო დარტყმები. მოდით გაუძლოთ ამ ზამთარს, რადგან ვიცით, ვისთვის ვიბრძვით. დღეს და ყველა მომავალ ზამთრის არ დადეგებს, რთულ ვითარებაში ვხვდებით. დღეს ვიღაც იხილავს საში პირველ ვარსკვლავს. ბახმუტის, რუბიჟნოეს და კრემინას თავზე. ვიღაც მას საკუთარი სახლის ნატყვიარიდან დაინახავს, მაგრამ ახსოვდეს ყველა უკრაინელ კაცსა და ქალს, რომ დაუბრუნებ თავისუფლებას. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრებიდან 45 წელი გავიდა. ამ თარიღს დღეს საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია განსაკუთრებულად ზეიმობს. ილია მეორის აღსაყდრების დღესთან დაკავშირებით სამების საკათედრო ტაძარში და საპატრიარქოში რამდენიმე ღონისძიებაა დაგეგმილი. ულოცავ მის უწმინდესობას და უნეტარესობას აღსაყდრების 45 წელს. ძალიან დიდი თარიღია, ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია. 45 წლის განმავლობაში უწმინდესმა ძალიან ბევრი შეძლო. დახურული ეკლესია, მონასტრები გაიხსნა, უამრავი სასულიერო პირი ეკურთხა და რამოთლის მის სიკეთეებს ამ წლების განმავლობაში. ის ნამდვილად არის მწყემსი, კეთილი და ვუხდი ძალიან დიდ მადლობას მის უწმინდესობას. საქართველოში და მთელ მსოფლიოში კათოლიკეები, ასევე ქრისტიანული რელიგიის სხვა კონფესიების წარმომადგენლები დღეს შობას ზეიმობენ. დღესასწაულთან დაკავშირებით მილოცვის წერილს აქვეყნებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ყველას, ვინც დღეს შობის დღესასწაულს აღნიშნავს, მინდა მიულოცა ეს დღე, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ისე მის ფარგლებს გარეთ. ყველაზე მნიშვნელოვანს, მშვიდობასა და კეთილდღეობას უსურვებ მათ, ვისთვისაც 25 დეკემბერი სიყვარულის, სიხარულის და იმედის დღესასწაული, აღნიშნავს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. მილოცვის წერილს ავრცელებს საქართველოს პრეზიდენტიც, ვულოცავ ყველას, ვინც დღეს შობის დღესასწაულს ზეიმობს. საქართველოში კონფესიათა სიმრავლე და მათი მშვიდობიანი თანაცხოვრების მრავალსაუკუნოვანი ტრადიცია საამაყოა ჩვენი ქვეყნისთვის. ვერთდები საქართველოში არსებული სხვადასხვა ქრისტიანული ეკლესიის მრევლის, ჩვენი საზოგადოების მნიშვნელოვანი ღირსეული ნაწილის სიხარულსა და საზეიმო განწყობას, რომელიც მუდამ თან ახლავს ქრისტეშობის დღესასწაულს. უსურვებ ჯანმრთელობას, სიხარულს და კეთილდღეობას, აღნიშნულია პრეზიდენტი. დენტის მილოცვაში. შობის მილოცვას უერთდება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეც, გილოცავთ შობას ყველას, ვინც ამ დღეს ზეიმობთ. შობის ჯადოსნურ დღესასწაულს მოეტანოს სიმშვიდე, სიყვარული, დღეგრძელობა და კეთილდღეობა თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის, წერს შალვა პაპუაშვილი სოციალურ ქსელში. საქართველოში მცხოვრები კათოლიკეების საშობაო ღვთისმსახურება ჩატარდა ღვთისმშობლის ზეცად აყვანების საკათედრო ტაძარში. ღვთისმსახურების მსვლელობისას ყველა კათოლიკურ ეკლესიაში ემანუელს, ანუ ბავშვის ქანდაკებას, მშვიდობის ყრმას შეაბრძანებენ, რომელიც მაცხოვრის შობას განასახიერებს.
დღევანდელი დღე კაცობრიობისათვის უმნიშვნელოვანესი მოვლენაა. დაიბადა ჩვენი მაცხოვარი, გვიხსნა. Da, amaze didi moulena ra unda iqos katsobliobisatvis. Shobis milostvari tvelase ioli vinaida ari erti didi da ramazi de sasauli romelis aertianes quella adamiane. Am de sasauli shi shiuleo tva shidoba iqos, siparuli iqos da magra kristedebistvis shoba aris nandvidi kristenuli de sasauli tu aris ieso. Amito არის იესო შობა, არა ბარტო შობა. დღეს შობას აღნიშნავს ევანგელისტურ ბაპტისტური ეკლესია. თბილისში კედიას ქუჩაზე არსებულ ეკლესიაში წირვა უხუცესმა წინამძღვარმა მიტროპოლიტმა მალხა სონღულაშვილმა ჩაატარა და შეკრებილ საზოგადოებას სახარებიდან ქრისტეს შობის ნაწილი წაუკითხა. ლიტურგიის დროს საგალობლები სხვადასხვა ენაზე შესრულდა. გრევანდელი დღესასწაული არის განსხვავებული სხვა დროს გადახდილი შობის დღესასწაულისაგან, იმიტომ რომ შეუძლებელია დაივიწყო ან ცოტა ხანი მაინც მზერა მოარიდო იმას, რაც ხდება უკრაინაში. ასე რომ, დღევანდელი ღვთისმსახურება იქნება გაჟღენთილი იმ სულისკვეთებით, რომ იმედი ყოველთვის არსებობს და იმედი გვაქვს, რომ სამართლიანობა და მშვიდობა დაისადგურებს უკრაინაშიც, ჩვენს ქვეყანაშიც და სამყაროშიც. არ აქვს მნიშვნელობა, როდის ზეიმობთ შობას, მნიშვნელოვანი არის ის, რომ რას ზეიმობთ და რა მნიშვნელობა აქვს ამას ჩვენთვის. და მთავარი საზრისი შობისა ის არის, რომ ამ წუთისობლად მოევლინა სინათლე, რომელიც უნდა იყოს წუთისობლის ნათელი და ნუგეში ყველა ადამიანისათვის, განურჩევნად ეროვნებისა, კონფესიისა, ეთნიკური, რასობრივი და სხვა წარმომავლობისა. ამიტომ შობა არის ერთობის, სიხარულის, ნუგეშის დღესასწაული, რასაც გულითა და თვალსაჩინოდ ყველას. შობის დადგომა უკვე იზეიმეს ავსტრალიასა და ევროპის უმეტეს ქვეყნებში. საშობაო მესა ჩატარდა ბეთლემში, მესაზე დასასწრებად შობის ტაძარში. მსოფლიოდან ათასობით ვიზიტორი იყო ჩასული. შობას აღნიშნავს უკრაინის ნაწილიც. დღესასწაულთან დაკავშირებით კიევის ოპერის თეატრმა საშობაო კონცერტი მიწისქვეშ გამართა. შობის ღამეს წმინდა პეტრეს ბაზილიკაში ტრადიციულად მესა აღავლინა რომის პაპმა. დღეს პონტიფიკოსი წმინდა პეტრეს მოედანზე შეკრებილ ათასობით მორწმუნეს თანდასწრებით საშობაო ლოცვა კურთხევას წარმოთქვამს. მაშინ, როდესაც ცხოველები იკვებებიან თავიანთ სადგომებში, ადამიანები ჩვენ სამყაროში ესწრაფიან სიმდიდრესა და ძალაუფლებას, ჭამენ მეზობლებსაც, თავის ძმებსა და დებსაც. რამდენი ომი ვიხილეთ, დღესაც უგულველყოფილია ადამიანური ღირსება და თავისუფლება. ამ ადამიანური სიხარბის მთავარი მსხვერპლი ყველაზე დაუცველები არიან ამ შობასაც, ისევე როგორც იესოს დაბადებისას მსოფლიო ისწრაფვის ფულისკენ, ძალაუფლებისა და სიამოვნებისკენ და აღარ რჩება სივრცე ყველაზე პატარებისთვის, უამრავი არდაბადებული, ღარიბი და დავიწყებული ბავშვისთვის. ფიქრობ პირველ რიგში ბავშვებზე, რომლებიც შთანთქა ომმა, სიღატაკემ და უსამართლობამ. არ მისცეთ ნება შიშს, შეგუებასა და იმედგაცრუებას, თქვენზე გაიმარჯოს. ბაგაში მწოლი არე იესო გვიჩვენებს, რომ სიცოცხლის რეალური სიმდიდრე არა ფულსა და ძალაუფლებაში, არამედ ურთიერთობებსა და ადამიანებშია. სოფლიოს ლიდერები ქრისტიანულ სამყაროს შობას ულოცავენ. შობის დადგომასთან ერთად ისინი იმედს გამოთქვამენ, რომ სოფლიოში მშვიდობა დამყარდება. გერმანიის პრეზიდენტმა საშობაო მიმართვაში უკრაინის მხარდაჭერის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ მათ მხარი უნდა დაუჭირონ, ვინც თავდასხმის მუქარის და ჩაგვრის ქვეშ არის. უკრაინის მხარდაჭერის მნიშვნელობაზე ისაუბრეს ევროპარლამენტის პრეზიდენტმა და ევროპარლამენტარებმაც. This is a time of the year when we are reminded. ეს წელიწადის ის დროა, როცა გვახსენდება იმ ღირებულებების მნიშვნელობა, რომელიც გვაერთიანებს, ღირებულებების, რომელსაც ევროპა იზიარებს და საფუძვლად უდევს ყველაფერს, რასაც ვაკეთებთ. სოლიდარობის მშენებლობა, რასაც ევროპა ეყრდნობა. სოლიდარობა დაუცველობის, მარტოსულობის, დავიწყებულებისა და იგნორირებულთა მიმართ. სოლიდარობა წევრ ქვეყნებს შორის, სოლიდარობა უკრაინაში მებრძოლების, ბელარუსში დაპატიმრებულების, ირანის ქუჩებში მყოფების მიმართ.
ვართ. ღირსების უზრუნველ საყოფად მათვის, ვინც იბრძვის თვის ბოლომდე მისაღწევად. მათვის, ვინც ვერ ანთებს ნაძვის ხეებს, ვერ ათფობს სახლებს, ვერ კვებავს შვილებს. ღირსება დაზიანებულ ნავზე მყოფთათვის, ვინც ახალ ცხოვრებას ესწრაფვის. ევროპის მხარდაჭერა უკრაინაში მშვიდობისთვის გაგრძელდება. ეს იქნება მშვიდობა თავისუფლებით, ღირსებით და ანგარიშვალდებულებით. სამართლიანობა უნდა ნიშნავდეს ცვლილებას, სამართლიანობა ქალებისთვის, რომლებიც ქალათყოფნის გამო მოკლეს, ყველა უსახელო ქალისთვის, რომელიც შეურაცხყვეს, სცემეს, მაგრამ ვერ გატეხეს, ქალებისთვის, რომლებიც ჯერ კიდევ იბრძვიან თანასწორობისთვის და უფლებებისთვის, სინათლის საჭიროებისთვის, სინათლის, რომელიც გაარღვევს უკრაინის წყვდიაც. ამაყივარ, რომ მაშინ, როცა ყველაზე მნიშვნელოვანია ევროპა აგრესიის პირისპირ ერთიანია და რჩება მტკიცე უკრაინისა და უკრაინელი ხალხის მხარდაჭერაში. კვლავ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო თბილისსა და რეგიონებში უკანონო იარაღის და საბრძოლო მასალის ამოღებას განაგრძობს. ბოლო ღონისძიებების შედეგად ჯამში 6 პირი არის დაკავებული. ამოღებული იარაღებს შორის კი არის პისტოლეტები მჭიდებით და ვაზნებით, ასევე კალაშნიკოვის კონსტრუქციის ავტომატი ვაზნებით. ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის მართლმსაწინააღმდეგო შენახვისთვის დაკავებულები არიან 6 პირი და ეს დანაშაული 5 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ხალხის ძალის ლიდერები რეგიონების წარმომადგენელ აქტივისტებს შეხვდნენ. შეხვედრაზე განვლილი წელი შეაჯამეს, არსებულ გამოწვევებზე ისაუბრეს და სამომავლო გეგმები განიხილეს. უნდა გამოწვევებით საუზე პერიოდში ვცხოვრობთ, ამიტომაც მომავალი ნამდვილად გვექნება ძალიან დატვირთული, ამას თვითონ ჩვენთანგან იგრძნობს. გრძნობთ პასუხისმგებლობას ჩვენი ხალხის წინაშე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გრძნობთ ძალიან დიდ მხარდაჭერას საზოგადოებიდან. დავგეგმეთ, რომ რეგიონებში უშუალო შეხვედრები კონკრეტულ მოსახლეობასთან, ახალგაზრდებთან, სხვადასხვა დარგის წარმომადგენლებთან და ვფიქრობ, რომ ხალხთან უშუალო კონტაქტი კიდევ უფრო მეტად გამოავლეს რა დამოკიდებულება ხალხის ძალის მიმართ, რა პრობლემები არსებობს დღეს მათი მხრიდან, როგორ არის აღკული დანახული და როგორ შეიძლება ერთობლივად დავგეოთ ამ პრობლემების მოგვარება. მომავალი წლიდან უფრო აქტიური და უფრო ხშირი შეხვედრები იქნება და არის საჭირო, ვინაიდან დღითი დღე უფრო მეტი ადამიანი ინტერესდება ხალხის ძალის შესახებ, ხალხის ძალის ღირებულებების პრინციპების თუ მომავალი გეგმების შესახებ. ბევრი მხარდამჭერი ყავს ხალხის ძალას, საომავლოდ ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო გაიზრდება მათი რიცხვი და ჩვენ აუცილებლად ვიტყვით სათქმეს ყოველთვის, რაც არ უნდა მწარე იყოს. წინა საახალწლოდ მთელი ქვეყნის მასშტაბით საზეიმო ღონისძიებები იწყება. მთავარი ნაძვის ხე, განათებები, დეკორაციები და საახალწლო გამოფენა გაყიდვა. როგორ ემზადებიან ახალი წლისთვის რეგიონებში? ამჯერად ხარაგაულს ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში, სადაც ჩვენი კოლეგა ნესტან ჩაგელიშვილი მუშაობს. ნესტან, გისმენთ. საახალწლო ქარავანს ამჯერად ხარაგაული მასპინძლობს. ღონისძიებების მოსამზადებელი სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. ადგილზე მოსულ სტუმრებს მრავალფეროვან პროგრამას თავაზობენ. უკვე მოეწყო საშობაო ბაზრობა, სადაც წარმოდგენილი იქნება ადგილობრივი მეწარმეების პროდუქცია, ხელნაკეთი ნივთები, სათამაშოები, ასევე მზადდება სივრცეები და ატრაქციები პატარებისათვის და აქ მოსულ ბავშვებს დახვდებათ თოვლის ბაბუ, რომელიც მათ ტკბილეულით გაუმასპინძლდება. ღონისძიებები ოფიციალურად დაიწყება 2 საათზე და მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება. პროგრამის კულმინაცია კი იქნება საახალწლო ნაძვის ხის საზეიმო დანთება. დღის მანძილზე იქნება საშობაო ბაზარი, სადაც მონაწილეობას მიიღებენ ადგილობრივი მეწარმეები და გამოფენა გაყიდვა გამართება. ასევე ბავშვებისთვის იქნება ძალიან საინტერესო შემეცნებითი აქტივობები, გვეყოლება სანტა, რომელიც ბავშვებს დაურიგებს ტკბილეულს, იქნება მუსიკალური წარმოდგენები. ძალიან კარგია ეს საახალწლო განწყობა ჩვენთვისაც, რა თქმა უნდა, ხელშეწყობაა ყველაფერი და მოვდივართ, რომ ჩვენ ნაწარმი წარმოვადგინოთ. პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით მუნიციპალიტეტებში საახალწლო ღონისძიებების ფორმატში ხარაგაული მასპინძლობს დღეს, განსაკუთრებულ და გამორჩეულ დღეს. ვეპატიჟებით ხარაგაულელებს დღეს, დღის განმავლობაში ჩვენს ბავშვებს ექნებათ სასიხარულო განწყობა და დღე, მინდა ხარაგაულელებს მოუწოდო მობძანდნენ.
ღონისძიებები გაგრძელება მთელი დღის განმავლობაში და დღის ბოლოს გალა კონცერტით დასრულდება. ახალი წლის დღეების ღონისძიება ქვეყნის მასშტაბით იმართება მთავრობის ინიციატივით და როგორც ცნობილია, ქვეყნის მასშტაბით 63 მუნიციპალიტეტში გამართება. მადლობა, ნესტან ჩაგელიშვილი გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. სახალხო ღონისძიება გამართება დღეს დუშეთში, ქალაქის ცენტრალურ მოედანზე. მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს ახლა. ღონისძიების ფარგლებში მოეწყობა საშობაო ბაზრობა, ადგილობრივი ნაწარმის გამოფენა გაყიდვა, საბავშვო სივრცე, ზღაპრის გმირების საზეიმო მსვლელობა იქნება. ბავშვები შეხვდებიან თოვლის ბაბუასაც. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით სწორედ დღევანდელ დღეს იმართება აღნიშნული ღონისძიება დუშეთში. აქ დახვდებათ ადგილობრივი შემსრულებლების მიერ თქვენთვის საყვარელი სიმღერები, აქ დახვდებათ მოწვეული შემსრულებლები, აქ დახვდებათ მასკოტები და ჟანგლიორები, რომლებიც ჩვენ ბავშვებს საზეიმო საახალწლო განწყობას შეუქმნიან. თავისთავად ძალიან დიდი გრანდიოზული გალა კონცერტი და ყველაზე მთავარი ღონისძიების კულმინაცია ეს არის ჩვენი ჯადოსნური ნაძვის ანთება. დღევანდელი დღის განწყობა გვაქვს ძალიან კარგი. როგორც ჩანს, საახალწლო ინსტალაციები საკმაოდ საინტერესო იქნება სხვადასხვა ასაკის წარმომადგენლებისათვის, რაც უფრო საინტერესოს გახდის დღევანდელ დღეს. წარმოდგენილია საბავშვო სივრცე, ასევე გაყიდვა გამოფენები. მესტიაში გამართული წინა საახალწლო ღონისძიება გრანდიოზული ფოიერვერკით დასრულდა. საღამოს დასკვნით ეტაპზე კონცერტში მესტიელების წინაშე ჯგუფი ბანი და რეზო და ბავშვები წარსდგნენ მთელი დღის განმავლობაში. მესტიის ცენტრში სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები იმართებოდა, რომელიც ყველა თაობის ადამიანზე იყო გათვლილი. წარმატებით დავასრულეთ დღეს მესტიაში საახალწლო ღონისძიება. აქ მთელი დღის განმავლობაში სუფევდა წინა საახალწლო განწყობა, განსაკუთრებით საინტერესო იყო დღის მეორე ნახევარი, სადაც სცენაზე ავიდნენ ანსამბლები, როგორიცაა რეზო და ბავშვები და ბანი. საღამო დასრულდა ნაძვის ხის ანთებით და გრანდიოზული ფეიერვერკით. ძალიან დიდი მადლობა სვანეთს, მესტიას პირველად ვართ და დავუვიწყარი შთაბეჭდილება. მართლა ულამაზესია აქაურობა და აი როგორი ლამაზეც არის აქაურობა. ისეთი განწყობა და სითბო და სიყვარული მოდის მეგობრებს. სადღესასწაულო კონცერტით დასრულდა საახალწლო ღონისძიება ბოლნისში. ადგილობრივებისთვის და სტუმრებისთვის დათუნა სირბილაძემ, ანი კეკუამ, თიკა მახალდიანმა, რუსა მორჩილაძემ, ნოდარიკო ხუციშვილმა და ბენდმა იმღერეს. ამის შემდეგ იყო ფეიერვერკი. ძალიან მიხარია და მივესალმები ამ ინიციატივას, რომ აი რეგიონებში გავიდეთ მომღერლები და რაღაცნაირად მოვესიყვარულოთ ჩვენს მენელს. დაყოფილები ვართ განსაკუთრებით იმით, რომ ბოლნისიდან დაიწყო ეს ყველაფერი. რა ვიცი, გახარებულები არიან ბავშვები და კარგი არის ესეთი ღონისძიებები ზოგადად. მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო პრემიერს, რომელმაც ასეთი არაჩვეულებრივი საღამო გვაჩუქა. ღონისძიება არის არაჩვეულებრივი, მრავალფეროვანი. ნინო წმინდის მუნიციპალიტეტში საახალწლო ღონისძიება გამართა. მთელი დღის განმავლობაში ადგილზე მისულ სტუმრებს საშობაო ბაზრობა, ადგილობრივი ნაწარმის ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა დახვდათ. ბავშვებისთვის მოეწყო სივრცეები, წარმოდგენები ღონისძიებაზე მისული სტუმრების განწყობაზე. ანიმატორებმა იზრუნეს. თოვლის ბაბუამ კი მათ საჩუქრები დაურიგა. 12 საათიდან დაიწყო ჩვენი საახალწლო ღონისძიება. მთელი დღის განმავლობაში ხალხი მრავალი იყო ჩვენი მოედანი. გაერთნენ როგორც პატარები, ასევე დიდები. საკონცერტო პროგრამა დასრულდა ეხლახანს ლამაზი გრანდიოზული ფეიერვერკი. საახალწლო ღონისძიება გამართა თბილისში, ეგრისის ქუჩაზე არსებულ სკვერში. წარმოდგენილი იყო მუსიკალური ნომრები და სხვადასხვა გასართობი აქტივობები. ყოფებით პატარა დიღომში, სადაც ჩვენს პატარა მეგობრებს და არამარტო მათ მიულოცეთ დამდეგიშობა ახალი წელი. ალბათ ყოველთან ხვდებით, რომ ახალი წელი მათთვის არის ყველაზე სასიხარულო და ზუსტად მათ გვინდა, რომ შეუქმნათ წინა საახალწლო განწყობა. მათთან ერთად მინდა სრულიად საქართველოს მიულოცეთ დამდეგიშობა ახალი წელი. არ მომეწონა ეს ყველაფერი და ძალიან მხიარული ვარ და ბავშვები, მე აქედან ხედავ, რომ ბავშვებს ბევრი გაიხარა ძალიან. მიხაია, ჩვენობაშიც არის ესეთი გართობები, ესეთი თბილი გარემო და მინდა, რომ ხშირად იყოს ესეთი თამაშები და ბავშვების გახარება.
ახლა განვაგრძობთ სხვა თემებით. ქართული ტრადიციული რძის პროდუქტების პირველი კატალოგი შეიქმნა. კატალოგის პრეზენტაციას გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გიორგი ხანიშვილი, საქართველოს პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე და საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ესწრებოდნენ. ეს კატალოგი არის პირველი საწყისი, მომავალში შეივსება, დაიხვეწება და ჩვენ გვექნება დოკუმენტი, რომელიც საშუალებას მოგცეს განვითარება, დავინახოთ ჩვენი როგორი იქნება. ხოლო თვითონ პროექტი ანვითარებს საქართველოში არა მარტო შესაძლებლობა ცოდნის თვალსაზრისით, არამედ ხელს უწყობს, რომ საქართველოს მოსახლეობა მიიღოს უნებელი პროდუქტი. აღნიშნული კატალოგი ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ის წარმოადგენს ქართული უნიკალური რძის ნაწარმისა და ყველის სახეობებს, რაც საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის უნიკალური ტრადიციების ნაწილია. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო საქართველოში ძალიან ამაყია იმით, რომ აქტიურად თანამშრომლობს ქართულ ფერმერებთან, არამხოლოდ ხარისხის გაუმჯობესების მიმართულებით, არამედ ქართული ტრადიციებისა და წარმოების უძველესი მეთოდების შენარჩუნების მიმართულებითაც. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ ღონისძიებას ვესწრები. კატალოგის მიზანია პოპულარიზაცია გაუწიოს ადგილობრივი ძის პროდუქტების რეალიზაციას, მათ ცნობადობას, მათ ასე თქვათ, როგორც ადგილობრივი ბაზრის, ასევე საერთაშორისო ბაზრზე გასვლის ხელშეწყობას. თანამედროვე ხელოვნების მუზეუმ მომაში საქართველოს ნაციონალური მოტოსპორტის ფედერაციის მიერ ორგანიზებული ღონისძიება მოტოსპორტში დამსახურებულ სპორტსმენთა და მოყვარულთა გალა დაჯილდოება გაიმართა. ღონისძიებაზე საქართველოს ნაციონალური ფედერაციის წარდგენა მოხდა, რომელმაც მიმდინარე წელს 2 დეკემბერს აღიარება მოიპოვა საერთაშორისო მოტო ფედერაციაში. დაჯილდოვდნენ საუკეთესო მოტო მრბოლელები, რომლებმაც 2022 წელს საპრიზო ადგილები დაიკავეს შესაბამის მოტო დისციპლინებში. მნიშვნელოვანი წელიწადი იყო 2022 წელი ქართული მოტოსპორტისთვის. საფუძველი ჩაეყარა წელს ფედერაციის აღორძინებას. წელს მიიღო აღიარება მსოფლიო ფედერაციის ჩვენო ფედერაცია. პირველად განახორციელა 3 წრიული რბოლა, 2 დრაგ რეისინგი, 2 ეტაპი, 1 კროს ჯორჯია ენდურო და ვართ, ესე ვთქვათ, დიდი ამბიციური გეგმებით სამომავლოდ. ფიმის ოჯახის წევრი ხარ, უკვე ძალიან ბევრი რაღაცას ნიშნავს, ეგ რადგან ყოველ დღე გეკცევა, რომ ცეზიებზე პრობლემა არ ექნება, საზღვრებზეც პრობლემა არ ექნება და ეს ყველაფერი არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რადგან ყოველთვის ძამწვალოთ სხვა ქვეყანაში, შედესაც მიდიოთ შეჯიბრზე, საზღვრის გადაკვეთაზე, ასევე ლიცენზიაზე და დიდი იმედი მაქვს, რომ ყოველ დღეს მოგცევენ და უფრო განვითარდება ეს სპორტი საქართველოში. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის. კურიერი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება ზუსტად 3 საათზე. მადლობა, რომ გიყურეთ.